მოგესალმებით. Მე ვარ ქეთი ცომაია და დღეს მე შემოგთავაზებთ რამდენიმე რჩევას, თუ როგორ უნდა დავწეროთ კვლევითი პროექტი. Медицинаში, რაც უფრო მეტად გამოადგებათ ჩვენი უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტის სტუდენტებს და ამავე ფაკულტეტის დოქტორანტებს, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ სტუდენტებს და დოქტორანტებს უწევთ კვლევითი პროექტის დაწერა. Დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა არის კვლევითი პროექტი, ზოგადად რა არის კვლევა, ვისაუბრებთ კვლევითი პროექტის ჰიპოთეზის ჩამოყალიბებაზე და განვიხილავთ კვლევითი პროექტის სტრუქტურულ კომპონენტებს და თითოეული ამ კომპონენტების შინაარსს. მაშას რა არის კვლევა? კვლევა ეს არის მეცნიერების ინსტრუმენტი, რომელიც დამყარებულია ცოდნაზე და მკვლევარის შესაძლებლობაზე, გნებავთ მის უნარებზე და ჩვევებზე. მეცნიერება კი თავის მხრივ ახალი ცოდნის შექმნისკენაა მიმართული. ანუ მეცნიერება, როგორც პროცესი, არის კვლევა. კვლევითი პროექტის მთავარი მახასიათებელი არის ის, რომ იგი უნდა იყოს ორიგინალური. ორიგინალური იმ გაგებით, რომ თქვენს მიერ დაგეგმილი კვლევა მიზნად არ უნდა ისახავდეს გამოიკვლიოს ისეთი რამ, რაც უკვე ცნობილია დარგში. კვლევითი პროექტი ასევე უნდა იყოს ფასეული, ანუ ეს პროექტი უნდა ღირდეს შესასრულებლად. ამრიგად ყოველთვის გაითვალისწინეთ, რომ პროექტი იყოს მნიშვნელოვანი და აქტუალური, რადგან არსებობს ძალიან ბევრი რამ, რაც შეიძლება იყოს ხელმისაწვდომი და იყოს შესაძლებელი, თუმცა ამის გაკეთება არ ღირდეს. პროექტი ასევე უნდა იყოს განხორციელებადი და მართვადი. მისთვის გაწერილ ვადებში და იმ რესურსების ფარგლებში, რომელიც ხელმისაწვდომია პროექტისთვის და იმ პირისთვის ან პირებისთვის, რომლებმაც უნდა განახორციელონ ეს გამოკვლევა. ამრიგად კვლევას, რომელსაც გაწერთ 6-4 წელზე, შესაძლებელია უფრო მეტად ამბიციური უნდა იყოს, ვიდრე კვლევა, რომელიც უნდა დაასრულოთ 1 წელიწადში. ასევე მნიშვნელოვანია, რომ კვლევის თემა იყოს საინტერესო ფართო აუდიტორიისთვის, მაგალითად საერთაშორისო რეცენზირებადი ჟურნალისტვის და მისი მკითხველისთვის, ან საერთაშორისო კონფერენციებისთვის, ან ადგილობრივი კონფერენციებისთვის. რადგან კვლევის ჩატარების ერთ-ერთი მიზანი არის მიღებული შედეგების გავრცელება. Და ყოველთვის გახსოვდეთ, რომ დასრულებულმა კვლევამ და მისმა შედეგებმა შესაძლებელია მნიშვნელოვანი ცოდნა შეიტანოს კონკრეტულ დისციპლინაში, რომელიც აუცილებლად უნდა გასაჯაროდეს. საპროექტო წინადადებაზე მუშაობის დაწყება ამობრუნებული პირამიდის პრინციპზე უნდა ააგოთ. პირველი ალბათ რასაც გააკეთებთ არის ის, რომ შეადგენთ იმ თემების ნუსხას, რისი გამოკვლევაც გსურთ და ასევე რისი გამოკვლევაც ღირს. შემდეგ ამ თემებიდან აარჩევთ ერთ-ერთ საკითხს და მოახდენთ ამ საკითხის გარშემო ზოგადი კითხვის ფორმულირებას. შემდეგ ამ ზოგადი კითხვიდან ფოკუსირდებით ერთ კონკრეტულ საკითხზე, საკითხი, რომელიც არის ღირებული და ამავე დროს პასუხგაცემადი. ანუ საბოლოო ჯამში რას ვაკეთებთ? ვირჩევთ თემას, ვახდენთ ზოგადი კითხვის გენერირებას, ამ ზოგადი კითხვიდან ფოკუსირდებით ერთ კონკრეტულ საკითხზე და შემდგომ უკვე ვიწყებთ ამ საკითხის დახვეწას. ასე მაგალითად, ჩამოვწერთ თემებს კონკრეტულ დარგში და ავარჩევთ ერთ-ერთს ჩვენთვის საინტერესოს და ღირებულს. მაგალითად, ავარჩევთ ჩამოთვლილ თემათაგან ერთ-ერთს კუჭის წყლოვან დაავადებას. ამის შემდგომ ჩვენს მიერ არჩეული თემის ირგვლივ არსებულ საკითხთაგან უნდა მოვახდინოთ ზოგადი საკითხის გენერირება. რა გვაინტერესებს კონკრეტულად? მაგალითად, გვაინტერესებს კუჭის წყლოვანი დაავადების ეტიოპათოგენეზური ფაქტორები. ამის შემდეგ ზოგადი კითხვიდან ვფოკუსირდებით კონკრეტულ საკითხზე. ანუ დავავიწროვებთ ჩვენი ინტერესის სფეროს. მაგალითად, დაავადების ეტიოპათოგენეზური ფაქტორებიდან გვსურს გამოვიკვლიოთ კუჭის ბაქტერიები. კერძოდ კი მაგალითად ჰელიკობაქტერიების გამოკვლევა გვაინტერესებს. ამის შემდგომ გადავდივართ შემდეგ ეტაპზე, ანუ უფრო მეტად ვხვეწთ ამ საკითხს. მაგალითად, გამოვყოფთ ისეთ საკითხს, როგორიც არის ბაქტერიის ვირულენტობა და მისი მოქმედების მექანიზმი. შედეგად კი მივიღებთ ამგვარ სურათს. გვაქვს ზოგადი თემა, ზოგადი საკითხი, ამის შემდგომ გვაქვს კონკრეტული საკითხი და უფრო მეტად დახვეწილი და დავიწროებული საკითხი. ყოველივე ეს ნაბიჯ-ნაბიჯ მიგვიყვანს კვლევითი პროექტის მთავარ კითხვამდე და დაგვეხმარება, რომ ჩამოვაყალიბოთ ჩვენი კვლევის საკითხი, ანუ ჰიპოთეზა.
საკლავი საკითხის დახვეწისთვის და სრულფასოვანი, ღირებული და აქტუალური ჰიპოთეზის ჩამოყალიბებისთვის აუცილებლად გამოიყენეთ სამეცნიერო ბაზები. გამოიყენეთ PubMed, Google Scholar, Science Direct, Cochrane's ბაზა, ჰინარის სამეცნიერო ბაზა. მოძებნეთ თქვენი დარგის ჟურნალები. მოიძიეთ და წაიკითხეთ უახლესი კვლევითი ტიპის სტატიები და ასევე ლიტერატურული მიმოხილვები. რაც აუცილებლად დაგეხმარებათ გაარკვიოთ რა ნაპრალები არსებობს ცოდნაში და ამგვარად მეტ ღირებულებას შეზენთ თქვენს კვლევას. მანამ სანამ ჩამოვაყალიბებთ კვლევითი პროექტის ჰიპოთეზას, უშუალოდ ჩვენი მაგალითის მიხედვით, შეგახსენებთ თუ რა არის ჰიპოთეზა. ჰიპოთეზა ეს არის მეცნიერული ვარაუდი, რომელიც წამოყენებულია გარკვეული მოვლენების ასახსნელად და მოითხოვს მათ ვერიფიცირებას. ეს არის ვარაუდი ფაქტების ორ ჯგუფს შორის მიზეზობრივი კავშირის შესახებ. ჰიპოთეზას ან ამტკიცებენ და შედეგად იღებენ აქსიომას, დადგენილ ფაქტს, თეორემას, ან უარყოფენ მას. ჩვენს შემთხვევაში შესაძლებელია ჰიპოთეზა ჩამოვაყალიბოთ შემდეგნაირად. მაგალითად, განსაზღვრავს თუ არა ჰელიკობაქტერ პილორის ვირულენტობის ფაქტორის იზოფორმების ნაირსახეობა კუჭის წყლულოვანი დაავადების განვითარების რისკის გაზრდას. ანუ ჩვენს შემთხვევაში გვაინტერესებს ორ მოვლენას შორის არსებობს თუ არა მიზეზ შედეგობრივი კავშირი. ერთის მხრივ ბაქტერიის ვირულენტობის ფაქტორის იზოფორმებსა და დაავადების განვითარების რისკს შორის. აუცილებელია, რომ ჰიპოთეზა იყოს მკაფიო და ზუსტი. კაფიო და ზუსტი ჰიპოთეზა განსაზღვრავს კვლევის სამეცნიერო ღირებულებას და ხელს შეუწყობს ექსპერიმენტის დაგეგმას და მის განვითარებას. ცუდად ჩამოყალიბებული კვლევითმა შეკითხვამ კი შეიძლება გამოიწვიოს კვლევის დიზაინის არასწორი ფორმულირება და პროტოკოლის არასწორი განვითარება და შედეგად მიღებული შედეგების არასწორი ინტერპრეტაცია. მას შემდეგ, რაც საკვლევი საკითხი გადაწყვეტილია და ჰიპოთეზაც ჩამოყალიბებულია, შეუდგევით პროექტის წერას. თუმცა მანამდე უნდა გადავწყვიტოთ, რა მონაცემების შეგროვებაა საჭირო იმაზე, რომ იმისთვის, რომ კითხვაზე გავცეთ სწორი პასუხი. სად და როგორ შეიძლება ამ მონაცემების მიღება და როგორ უნდა მოახდინოთ ამ მონაცემების ანალიზი. ასევე აუცილებელია ვიფიქროთ კვლევის ეთიკურ გავლენაზე იმ თვალსაზრისით, თუ რა ნებართვის მიღებაა საჭირო კვლევის ჩასატარებლად და კლინიკური კვლევის შემთხვევაში რა გარანტიები შეიძლება ჰქონდეს კვლევაში მონაწილე პირების ანონიმურობას. თუ ყოველივე ზემოთ ჩამოთვლილი საკითხი არის თქვენთვის ხელმისაწვდომი და ასევე მართვადი, ამის შემდგომ ვიწყებთ უკვე პროექტის წერას. კვლევითი პროექტის დასაწერად აუცილებლად გვჭირდება სათაური, გვჭირდება შესავალი ნაწილი ლიტერატურულ მიმოხილვასთან ერთად. აუცილებელია ცხადად განვსაზღვროთ კვლევის შეკითხვა, ანუ ჩამოვაყალიბოთ ჰიპოთეზა. საჭიროა აღვწეროთ კვლევის მიზანი და ამ მიზნის მისაღწევად განსახორციელებელი ამოცანები. აუცილებელია ჩამოვაყალიბოთ რა მეთოდები დაგვეხმარება დასახული მიზნების და ამოცანების შესასრულებლად. უნდა წამოვჭრათ კვლევის ეთიკური საკითხი, განსაზღვროთ მოსალოდნელი პრობლემები და დავსახოთ, როგორ გადავჭრით ამ პრობლემებს. საჭიროა ცხადად განსაზღვროთ ჩვენი პროექტის ადგილი მეცნიერებაში, ანუ ხაზი გაუსვათ ჩვენი კვლევის მნიშვნელობას. დავწეროთ კვლევის განხორციელებისთვის საჭირო რესურსები და ბიუჯეტი და ასევე გავწეროთ გეგმა გრაფიკი და აუცილებლად მივუთითოთ კვლევითი პროექტის დაწერაში გამოყენებული ლიტერატურა. კვლევითი პროექტის დასასათაურებლად რამდენიმე სიტყვით შეაჯამეთ თუ რაზე იქნება კვლევა. ანუ კვლევის წარმატებით განხორციელების შემთხვევაში რა იქნება თქვენი მთავარი მესიჯი. არ გამოიყენოთ აბრევიატურა გარდა კარგად ნაცნობი აბრევიატურებისა და გარდა ამისა სათაურში ნუახსენებთ მეთოდებს. ჩვენ შემთხვევაში შესაძლებელია სათაური ჩამოვაყალიბოთ შემდეგნაირად. ჰელიკობაქტერ პილორის ვირულენტობის ფაქტორის იზოფორმები და მათი როლი კუჭის წყლოვანი დაავადების განვითარებაში. რაც შეეხება შესავალ ნაწილს,
შესავალი ნაწილის ჩამოყალიბებაც ჰიპოთეზამდე მისასვლელი გზის მსგავსად ამობრუნებული პირამიდის ჩარჩოში თავსდება. საკითხის წამოწყება ყოველთვის იწყება ზოგადი ინფორმაციის მოწოდებით, ანუ ჩვენ საუბრობთ იმ დიდ სურათზე, რომელიც უკვე ცნობილია დარგში. შემდგომ ამ დიდი სურათიდან გამოვყოფთ ერთ კონკრეტულ ფრაგმენტს, ანუ საკითხს ვავიწროვებთ და ბოლოს შესავალი ნაწილის კულმინაცია არის იმ ნაპრალების განსაზღვრა, ან ნაპრალის განსაზღვრა, რაც არსებობს იმ დარგში, კონკრეტულ ცოდნაში. ეს იმგვარად უნდა ჩამოვაყალიბოთ, რომ დარგში ცოდნის არსებული დეფიციტი ადვილად ტრანსფორმირდეს ჩვენი კვლევის საკითხად. შესავალი ნაწილის მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ლიტერატურული მიმოხილვა, ჩვენი კვლევითი პროექტის ერთგვარი ბექგრაუნდი, რაც საშუალებას გვაძლევს წარმოვაჩინოთ ჩვენს მიერ შემოთავაზებული კვლევის კავშირი კონკრეტულ სფეროში უკვე არსებულ კვლევებთან და შესაბამისად ვაჩვენოთ, თუ როგორ არის ჩვენი კვლევითი პროექტი დამყარებული უკვე იმ არსებულ ცოდნაზე. ლიტერატურული მიმოხილვა ფოკუსირდება იმ ძირითად საკითხებზე, რომელსაც ემყარება ჩვენი კვლევა. უნდა განისაზღვროს, ვის მიერ და როდის იქნა მსგავსი კვლევა ჩატარებული და რა იყო თითოეული ამ კვლევის ძირითადი შედეგი, კვლევითი საკითხის გარშემო არსებული ძირითადი მოსაზრებები და ასევე წინააღმდეგობები. ასევე აუცილებელია ხაზგასმით აღნიშნოთ ჩატარებული კვლევების ძლიერი და ასევე მისი სუსტი მხარეები. გთავაზობთ რამდენიმე კითხვას, რომელიც შესაძლებელია დაგეხმაროთ კვლევის აღწერაში და მის ანალიზში. მაგალითად, ვის მიერ იყო კვლევა ჩატარებული, როდის ჩატარდა ესა და ეს კონკრეტული კვლევა, ვინ და რა იყო ამ კვლევის საგანი, რატომ ჩატარდა ეს გამოკვლევა, ანუ რა იყო მათი მიზანი, როგორ ჩაატარეს ეს გამოკვლევა, როდის იქნა პუბლიცირებული ეს კვლევის შედეგები და ასევე მაგალითად რა იყო ამ კვლევის შედეგები. მაგალითისთვის შემოგთავაზებთ ფრაგმენტს ლიტერატურული მიმოხილვიდან, სადაც ჩანს პუბლიკაციის და კვლევის მნიშვნელოვანი ნაწილები. მაგალითად, ამ ჩვენ შემთხვევაში ჩანს თუ ვინ ჩაატარა კვლევა, ჩანს თუ როდის ჩატარდა აღნიშნული კვლევა, ასევე მითითებული არის კვლევის პუბლიკაციის დრო და ასევე აღნიშნული არის თუ ვისზე ჩატარდა კვლევა და დაწერილია თუ რა იყო ამ კონკრეტული კვლევის შედეგები. ლიტერატურული მიმოხილვის დალაგება შეგიძლიათ ქრონოლოგიურად, ძველი კვლევებიდან უახლეს კვლევებამდე, ან შეგიძლიათ დააჯგუფოთ მსგავსი შედეგების მქონე კვლევები, ან თითოეულ კვლევას დაუპირისპიროთ ჰიპოთეტურად მსგავსი, მაგრამ განსხვავებული შედეგის მქონე კვლევები, ან სულაც მოახდინოთ ყველა ზემოთ ჩამოთვლილის კომბინაცია. გთავაზობთ რამდენიმე ზმნას და ფრაზას, რომელიც შესაძლოა გამოგადგეთ ლიტერატურული მიმოხილვის დაწერაში. მაგალითად, არ ეთანხმება, ან ეთანხმება აღწერს, გამოთქვამს მოსაზრებას, კონკრეტული ავტორი ადასტურებს რომ, ან მსგავსი კვლევა ჩატარდა, თუმცა არ ადასტურებს, ამტკიცებს, მიღებული მონაცემი არასაკმარისია და ამტკიცოს რომ. მაგალითად, ავტორთა ჯგუფი, მკვლევართა ჯგუფი, მა დაკვირვების შედეგად დაასკვნა, მხარს უჭერს მოსაზრებას, მოახდინა იდენტიფიცირება, ეს ორი კვლევა ერთმანეთს ეწინააღმდეგება, ან მიღებულ შედეგებზე დაყრდნობით ავტორთა ჯგუფი ვარაუდობს რაღაცას, თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ საკითხი კვლავ საჭიროებს კვლევის გაგრძელებას. რაც შეეხება კვლევის შეკითხვას, პროექტის ამ ნაწილში უნდა დავწეროთ კაფიო განცხადება იმის შესახებ, თუ რას შეისწავლის კვლევა. ანუ ის კითხვა და ვარაუდი, რომელზეც ჩვენი კვლევა გასცემს პასუხს. კვლევის მიზანს რაც შეეხება, კვლევის მიზანს წარმოადგენს ჰიპოთეზის შემოწმება. ანუ დავადგინოთ, არსებობს თუ არა ორ მოვლენას შორის მიზეზ-შედეგობრივი კავშირი. ხოლო მიზნების მიღწევაში დაგვეხმარება ამოცანების დაგეგმვა და მათი განხორციელება. მაგალითად, ჩვენ შემთხვევაში შესაძლებელია გამოვყოთ და
დავსახოთ სამი ამოცანა, რომელიც უნდა შევასრულოთ იმისთვის, რომ ჩვენს კვლევით კითხვას საბოლოოდ გავცეთ პასუხი. Მაგალითად, ამოცანა ნომერი 1. შემოწმდეს პაციენტის კუჭის ქსოვილი ჰელიკობაქტერიულ ინფექციაზე. Ამოცანა ნომერი 2. განისაზღვროს კუჭის ქსოვილის ჰისტოლოგიური ცვლილებები. Და ამოცანა ნომერი 3. განისაზღვროს ჰელიკობაქტერიის DNA კოდი. Შემდეგი ქვეთავი მოდის კვლევის მეთოდოლოგია. აქ უნდა განსაზღვროთ კვლევის დიზაინი. Მაგალითად, რეტროსპექტრული კოჰორტული კვლევა თუ პროსპექტრული კოჰორტული კვლევა, ან შემთხვევა კონტროლის კვლევა, რომლის დროსაც მკვლევარი თავად არჩევს ინდივიდებს კონკრეტული გამოცდილებით, მაგალითად მათ, ვისაც აქვთ დაავადება და ეს იქნება მათი სამიზნე, ანუ საკვლევი ჯგუფი, და სხვებს, რომელთაც არ აქვთ ეს დაავადება, ანუ რომლებიც იქნებიან ამ საკვლევი ჯგუფის კონტროლი. Ან არის თუ არა ეს რანდომიზირებული კონტროლირებადი კვლევა, რომელშიც მონაწილეები შემთხვევითად არიან გადანაწილებული საკვლევ და ასევე საკონტროლო ჯგუფებში. ამავე ქვეთავში განსაზღვრეთ კვლევაში ჩართვის და კვლევიდან გამორიცხვის კრიტერიუმები. Ეს კრიტერიუმები განსაზღვრავს, თუ ვინ არის შესაფერისი კონკრეტული კვლევისთვის და ვინ არ არის შესაფერისი კვლევაში მონაწილეობის მისაღებად. Ასევე განსაზღვროთ ექსპერიმენტულია თუ არა ეს კვლევა, რა ლაბორატორიულ ცხოველებზე ტარდება გამოკვლევა, რა ჯგუფები გექნებათ კვლევის დროს და როგორ გადაანაწილებთ ამ ცხოველებს ჯგუფებში. Ასევე განსაზღვროთ რა იქნება თავარი საზომი და განსაზღვროთ რომელ სტატისტიკურ მეთოდს გამოიყენებთ იმისთვის, რომ შეამოწმოთ თქვენს მიერ მიღებული მონაცემების სარწმუნოობა. Კვლევის მეთოდოლოგიაში ასევე უნდა მივუთითოთ, თუ კონკრეტულად რა მეთოდებს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ჩვენს მიერ დასახული ამოცანები განვახორციელოთ. Ანუ კვლევის მეთოდები უნდა ემსახურებოდეს დასახული მიზნების მიღწევას შესაბამისი ამოცანების განხორციელების გზით. Ამისთვის საჭიროა, რომ დავუბრუნდეთ ისევე ჩვენს მიზნებს, დავუბრუნდეთ ისევე ჩვენს ამოცანებს და ჩვენს თავს დავუსვათ პირველი კითხვა: რა მონაცემების მიღება გვინდა? შემდგომ უკვე რა გზით შეიძლება ამ მონაცემების მიღება და ამის შემდეგ თითოეულ ამოცანას მიუწერეთ შესაბამისი მეთოდი. მაგალითად, ჩვენი პირველი ამოცანა, რომელიც უნდა განვახორციელოთ, არის პაციენტის კუჭის ქსოვილის შემოწმება, ანუ ჩვენ გვჭირდება კუჭის ქსოვილის მიღება. ყოველივე ეს კი ბიოფსიის წარმოებით ხდება. მეორე ამოცანა, რომელიც უნდა განვახორციელოთ, ეხება კუჭის ქსოვილის ჰისტოპათოლოგიური ცვლილებების შესწავლას. ანუ ჩვენ გვჭირდება ჰისტოპათოლოგიური კვლევის მეთოდი. მესამე ამოცანა კი, რომელიც უნდა განვახორციელოთ, ეს არის ჰელიკობაქტერიის DNA-ის კოდის განსაზღვრა. DNA-ის კოდის განსაზღვრა შესაბამისად PCR კვლევით ხდება, ანუ გვესაჭიროება PCR გამოკვლევა. ეთიკური საკითხები ერთ-ერთი მნიშვნელოვანია კვლევაში. აქ უნდა გაწეროთ, რა მეთოდებით იქნება დაცული ადამიანის ანონიმურობა. მაგალითად, მონაცემებს, რომელსაც შეაგროვებთ პაციენტებისგან და შეინახავთ კომპიუტერში, იქნება დაშიფრული და არ მიუთითებთ პაციენტის სახელს და გვარს. მიუთითეთ ასევე, როგორ მოიპოვებთ ინფორმირებულ თანხმობას, ეს იქნება წერილობითი ინფორმირებული თანხმობა თუ ეს იქნება ზეპირი ინფორმირებული თანხმობა. Ასევე განსაზღვრეთ, რომელი ბიოეთიკური კომისიის პროტოკოლი წარიმართება თქვენი გამოკვლევა. მაგალითად, ეს იქნება ჰელსინკის დეკლარაცია თუ ნიურნბერგის კოდექსი. გთავაზობთ წინადადებას, რომლის მსგავსი აუცილებლად უნდა იყოს თქვენს კვლევით პროექტში, კონკრეტულად კი ეთიკურ ნაწილში. მაგალითად, კვლევა შემოწმებული იქნება კონკრეტული ინსტიტუციის ეთიკური კომისიის მიერ. Ყოველი პაციენტისგან მოპოვებული იქნება ინფორმირებული წერილობითი თანხმობა კვლევაში მონაწილეობისა და მიღებული მონაცემების შემდგომი გასაჯაროების, ანუ პუბლიკაციის შესახებ, ანონიმურობის სრული დაცვით. ეს ქვეთავი შეგიძლიათ მეთოდოლოგიური ნაწილის ბოლო აბზაცად გამოიყენოთ. გამომდინარე იქედან, რომ არაფერი არის ბუნებაში სრულყოფილი, ჩვენი კვლევა ალბათ შეიცავს გარკვეულ რისკებს და შეზღუდვებს. დაწერეთ, რა რისკები არსებობს იმისთვის, რომ კვლევა სრულფასოვნად არ წარიმართოს.
რა პოტენციური პრობლემები შეიძლება, პოტენციურ პრობლემებს შეიძლება წააცდეთ და როგორ გადაჭრით ამ პრობლემებს. მაგალითად, იქნება ეს უარი პაციენტებისგან თუ გარკვეული ბიუროკრატიული საკითხები ან ფინანსური პრობლემები. მიუთითეთ, როგორ გაუმკლავდებით თითოეულ ამ პრობლემას. მოიპოვეთ მაგალითად გრანტს ან კერძო დამფინანსებელს, გააფორმოთ გარკვეულ მემორანდუმს მომწოდებელთან და ასე შემდეგ. Იმის დასტურად, რომ თქვენი კვლევა ღირებულია და აქტუალურია, ნათლად ჩამოწერეთ, რა მნიშვნელოვან ცვლილებებს მოუტანს ამ პრობლემის გადაჭრა კონკრეტულ დარგს. რა ცოდნას შემოიტანს მეცნიერებაში, რაში გამოადგება კაცობრიობას. მაგალითად, დაწერეთ, რომ უფრო ეფექტური გახდება პრევენცია, ან გაიზრდება ხარჯსეფექტურობა და ასე შემდეგ. კვლევითი პროექტის ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტია კვლევისთვის საჭირო რესურსების იდენტიფიკაცია და ბიუჯეტის გაწერა. ჩამოწერეთ კვლევისთვის საჭირო და თქვენთვის ხელმისაწვდომი რესურსები. მნიშვნელოვანია, რომ ეს რესურსები ხელმისაწვდომი იყოს იმ კვლევის ფარგლებში, რომელსაც გაწერთ და იმ პირისთვის, რომელმაც უნდა განახორციელოს ეს კვლევა და არ დაგავიწყდეთ, რომ გაწეროთ ბიუჯეტი. იმისთვის, რომ სამუშაო გეგმა შეადგინოთ, გაწერეთ ვადები. Და უმჯობესია თუ ამას მოახერხებთ და გაწერთ ცხრილში. მიუთითეთ დროის რა მოცულობას მოანტუმებთ თითოული ამოცანის შესასრულებლად და რა იქნება ამ ამოცანის შედეგი. კვლევითი პროექტის ბოლოს კი აუცილებლად უნდა ჩამოვწეროთ ამ პროექტის დაწერაში გამოყენებული ლიტერატურა, რათა არ ვიყოთ სხვისი ინტელექტუალური შრომის ქურდები და არ მოვიქცეთ არაკეთილ სინდისიერად. რა შეიძლება გამოვიყენოთ ლიტერატურულ წყაროდ? ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. წყაროდ გამოიყენეთ პუბლიკაციები, რეცენზირებადი საერთაშორისო ჟურნალებიდან, გამოიყენეთ წონადი და სანდო საერთაშორისო თუ ადგილობრივი ორგანიზაციის ვებ რესურსები. არ გამოიყენოთ ლიტერატურული წყაროები, რომელიც გამოქვეყნებულია არარეცენზირებადი ჟურნალებიდან და არ გამოიყენოთ გაურკვეველი ინტერნეტ რესურსები. აუცილებელია, რომ ბიბლიოგრაფია იყოს სრული. პირველ შემთხვევაში მოცემული ბიბლიოგრაფია არის არასრული და შესაბამისად არასწორია, რომ ის მიუთითოთ გამოყენებულ ლიტერატურის დავთარში, ამგვარად რომ მიუთითოთ. მაგალითად, მოცემული არის აქ მხოლოდ ავტორი და მოცემული არის სტატიის სათაური. ეს არ არის რელევანტური, აუცილებელია, რომ ბიბლიოგრაფია იყოს სრულყოფილი. ანუ მიუთითოთ ავტორი ან ავტორები შესაბამისად, მივუთითოთ სტატიის სათაური ან წიგნის სათაური, მივუთითოთ ჟურნალი, რომელშიც არის გამოქვეყნებული, მივუთითოთ პუბლიკაციის თარიღი, ტომი, ნომერი და გვერდები, რომელ გვერდებზეც არის გამოქვეყნებული. ყველა მოცემული წყარო აუცილებლად უნდა იყოს ერთ სტილში მოცემული. გნებავთ ჩიკაგო აპა ან ვანკუვერის სტილი, რომელიც არის მოთხოვნადი ან რომელიც ჩდება თქვენს გემოვნებაში. ყოველივე ეს, ანუ ერთ სტილში მოცემული ბიბლიოგრაფია ხაზს გაუსვამს თქვენს აკადემიურობას. და ბოლოს ჩემი რჩევა, რომ გამოიყენოთ რომელიმე ბიბლიოგრაფიის მართვის პროგრამა, მაგალითად Mendeley, EndNote ან Zotero, რომელიც არის თქვენთვის ხელმისაწვდომი. ამ ყოველივის გამოყენება პროგრამაში მუშაობა დაგეხმარებათ, რომ თავიდან აიცილოთ რაიმე ციტირების გამორჩენა. გმადლობთ ყურადღებისთვის.